თბილისის მერია და არტარია წარმოგვიდგენთ. სხვა შე ფიროსმანიც არის ორ ჯერ იყო დაპატიმრებული, შეიძლება არ იცით. ერთხელ დააპატიმრეს იმის გამო, რომ არ კონდა, არასოს არქონია, არანაირი сапирадоმის დამადასტურებელი ჩვენ როგორც ვეძახით, რომ პასპორტი როგორც მაშინა ეძახინა არ ქონდა, ბუნებრივია არ ქონდა. და ხდებოდა ხომ რო გამით თვინიში იყო, ესე იგი, გარადაოები ერქვათ, ანუ გამის პატრული მოკლედ მარტივად თქვა, მაგრამ მანქანები არ ქადათ, ბუნებრივია და ამის გამო დააパტიმრეს, ერთი გამი გაატარა. საპატიმროში და მე რომიყვანეს ერთი ის იყო, ყარაჩოღელი, რომელსაც თავისი აი ცით ხო ყარაჩი მოგლებს დაຂೊಂಡდათ ვერცხლის კამრები, ანუ თუ ქონება აღარ ქონდა არაფერი და გაკოტრდებოდი, კამარი იყო ბოლო რაც ყველა варіანტი ჩჩებოდა რითიც მე რე გმარხავდნენ იმის საფასურით. ანუ ეს იყო ქართლის ხოერება ზედეკი და წელზე მოკლეთ რა, თავარი. ბატონო? ხო, ზედ და ამითი გამოიყვანეს გადაუხადეს მოგთამეს ასე თქვა პოლიცია. მეორე დააპატრინეს ფიროსმანი მეორეთ ორჯერ აღმოჩნდა ესეი პატრიმოში, მეორე დააპატრინეს აუჩნა ორი ამი ცით რო ઘარკვეული პერიოდი სხვა სხვა ადგილას ქირაობდა ბინას. ბინაც არ იყო ხოლმე რა, ძალიან შეიძლება იყო სარდაფი და ბოლოსი ცით რო საერთოდ კიბის ქვეშ ochonda რაღაცა ოთახის მაგვარი მოწყობილი. და ერთხელ მივიდა ესე იგი ამ თავის ნაკირაო სარდაფში და აღმოაჩინა წვილი. როგორ აი გავარვარებული, რა ქვია, სექსის ძроз და დაგვიშ და ფიროსმანი ეტყობა როგორ წა ჩას ყველა ზე მეტად აღაშფოთა იმ რო იქ ნახატები ochonda და ხო ეს ანუ gada gada gish da katsina nu iseti isei etet protsetete gamoi ts'i am srulot uts'i an ma adam romelsats ara khasetevne e kha aranairi zaladoboda am es sashineli chkhubi damtavde dapatimrebit eseki samiweni da apatimres ists'qulis da matchoris pirosmanis da kide eseki meorjer mouts'ia sapartimush qopna romelsat gada ukhve didi bodushi gada ukhve rato gada ukhve e kha karikaturis gamo хода эс карикатура чолებри моленайqo ано ძალიან ბევრი ადამიანზე બેშტავდნენ ძალიან ბევრი ადამიანზე იყო ბევრი ხუმრობა და ანუ გარკვეულწილად საზოგადოება ამას მიჩეული იყო აი დაჭავჭავაძე შეიძლება გინახოთ карикатура ილიაძეც კი დაუბეშტავთ ну აкақиძე აღარაფერს ამოვთ და ну хоიც და რა 아무তো მაგრამ пиросманის ისეთი мгнобия რა ადამიანის როგორიც იყო пиросман ალბათ აღმოჩნდა აი გამანადგურებელი უბრალოდ გამანადგურებელი ფაქტია რომ ფაქტია რომ მასზე იმოქმედა ძალიან უარყოფითად იმდენადრო ესე იგი საერთოდ გაწყვეტა ესე იგი მიუხედავად იმისა რომ კიდე პატიჟებ მე ხომ ამ ხატორთა საზოგადოების შეკრებებზე საერთოდ არ გამოუხედავს როგორც ჩანს მარჯვენა სანაპიროსკენ გაგონება არ უნდა ამ ხალხის რომელიც რომელიც თდილობდა იქ ყოლა არიყო ყოველ საერთოდ მე დამოკიდებული არ ქონდა ბუნებრივია მის მიმართ ზოგიერთ ხატორ საშინელი ქონდა საშინელი დამოკიდებული ქონდა კარტონ ხატორს ცნობილ ხატორს მაგრამ ზოგიერთ ქონდა ნადიოთ კეთილი განзра ხარო ეს ადამიანი ყოველ შემთხვევაში არ დაჩაგრულ იყო ახლა შეიძლება არ თვლიდნენ გენიოსად ყოველან ისევე როგორც მას თვლიდა მაგალითად ხსენებული გრიგოლ რობაკიძე ყველა საინტერესო რა იყო რომ გრიგოლ რობაკიძე როცა დაბრუნდა საქართველოში და როცა დაიწყო იგიო ტერმინი რომ გავიმეორო საქართველოს ევროპულად გამართვა მან ესე იგი გააკეთა ესე თქა საქართველოში დაბლიოდა და ატარებდა ლექციებს ასე ჩვენსავით ქუჩაში არა გასაკვირია მაგრამ ლექციების ასეთი ტიპის ლექციები მან მოიგონა გრიგოლ რობაკიძემ ეს ევროპაში, ევროპული გამოცდილება გამოიტანა აქ. ახალგაზრდა იყო, მაგრამ ძალიან იჭიერი იყო, მოგეხსენებათ, რაც თაורה ძალიან განათლებული და მთელ საქართველოსი დადიოდა და ესე იგი პოპულარიზაცია სწუწობდა ორ ადამიანს. ეს იყო ვაჟა ფშაველა და ეს იყო نيكო პიროსმანი. ნატეციენტი პიცენტაビეს უწერია სწორუშ ასეთი ფრაზა, რომ ესე იგი ვაჟა და პიროსმანი ეს არის ორი ვეშაპი, რომელთა შეუძლია და იდგეს საქართველოს რამდენიმე საუკუნის მანძილზე. აი ესეთი ფრაზაც კი უწერია. თულიდა გრიგოლ რობაკიძე რომ ეს იყო ორი თავარი მოვლენა რადიკალურად განსხვავებული აი იმ კულტურულ სივრცეში სადაც რასაც დახტა ესე განათლების მიღების შემდეგ ევროპიდან დაბრუნების შემდეგ და თულიდა რო ეს იყო ორი თავარი მოვლენა რომელიც საქართველოს დააბრუნებდა ისტორიულ სახში და იცით რომ ისტორიულ სახლად მიიჩნევდნენ და მიიჩნევენ ისინი ევროპას და გრიგოლ რობაკიძე იყო ცისფერ კანცელების ლიდერი თავარი იდეოლოგი თავარი გურუ თანამედროვე ტერმინი რო ვიხმართ და დაააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააა რადგან ვაჯობშავ და ვახსენე გადავუხრ აღ ისო რამდენიმე დღის წინ უნივერსიტეტში გაიხსნა მესამე შარტოზე თუ აბძანდებით гайхсна из ოთახი სადაც ესე იგი ჩემი სტუდენტო ვიზა ის ვერ ხტებოდით ხომ მე იმიტომ ბევრი მზეს გამდა იქ სადაც გარდაიცვალა ვაჟაფშაველა 1915 წლის 27 ივლისს იქ გარდაიცვალა იმიტომ რომ ამ დროს იყო ესე იგი პირველი სოფლიომი როგორც ماشین უწოდოდნენ დიდი ომი ან გერმანიის ომი ეს ტერმინი პირველი სოფლიომი აბუნებრივ არ არსებობდა მეორე გაშით როცა მეორე სოფლიომი დაიწყო და აი იქ იყო მოწობილი ლაზარეთი, ანუ ჰოსპიტალი გადაკეთებული იყო. ესე ჯერ არის ყო უნივერსიტეტი გახსнили, ეს იყო ਇცით რომ როგორც gimnazია, ქართული gimnazია ასე აშენდა. ეს შენობა და მერე გაიხსნა უნივერსიტეტი. ამიტომ იქიცოა, ისა ლაზარეთში და იმ ოთახში გარდაიცვალა და აუცებოთ ნახეთ რა. შეიძლება გინახოთ ეს ფოტო რო წელს ვაჟებშაველა და მედდები ესე დგანან და ფოტოს იღებენ. ზუსტად იმ ადგილას კიდე აი სადაც გარდაიცვალა აი ზუსტად იმ პანჯარასთან და იმ პანჯარას დაბებია იქ, მეტრო ომის დროს აგზალული იყო, აგამოაცხარეს სამხედრო წესები თბილისში. და აგზალული იყო, არ შეიძლება და რომ ესე იგი სინათლე რომ გასული იყო და ამიტომ ის დაბა აქვს იმ და ესე იგი იმ პატარა ფოტოზე ადრე მეცხო ბერძე მქონდა ნანახ მაგრამ ყურადღება არასოს არ მიმიქცევია დევს ლაღიძის ლიმონათი. ხოდა რატო მაგსენდება ხომ ეს რო ნახე ეს ფოტო ესე იგი პატარაზე ხორდათ გაديدებული არა თელკედელზე ვაჟა წელს და გუერძე ლაგიზის ლიმონათი. ეთყობა რაღაც ისეთი ფასეულობა იყო, ვისაც წაგიკითხავთ ლადო გუდიაშვილს მოგონებები, იქ სუესა რამდენჯერაც შეხვდა ფიროსმანს. ფიროსმანი ეუბნება ასეთ ფრაზასო, დიდი ბოდიშიო, აი, სარდაფში ხო, კიბის ქვეშ ცხოვრობს. რა უნდა ქონოდა? მაგრამ ეუბნება რომ აი, არაფერს არ ეუბნება რომ ბოდიშოს კამე არამოქ, რა ქვია, რა ვიცი. არაფერი არ აქვს, აი არაფერი. ერთი პურს ნატეხი შეიძლება ਖondes. და ეუბნება ასეთ ფრაზასო, დიდი ბოდიში რომ ლიმონათი არამოქსო. ანუ ეს ეთყობა გليمოთ, რაას ხופს, არ ვიცი, აფასეულობა იყო ასეთი, იმიტომ რომ რო მეხვალ, თუ ნახავთ, მიაქციეთ ყურადღება რომ ვაჟასაც ლიმონათი უდეს ეტიკეტი ჩანს, რომ მიკროფონზეა ლაგეძის ლიმონათი. მოკლედ, ვაჟას და ფიროსმანი იყო ესე იგი ორი ფენომენი, რომელიც რომელიც არ დაუშორებიათ ცისფერ ყანწელებს და ესე იგი არამარტო გრიგოლ რობაკიძეს, მერე აიტაცეს იგით, რომ ცისფერ ყანწელმო ყველაზე მეტად აიტაცეს და 10 ცენტებიზე განსაკუთრებით მონდომებული იყო ფიროსმანის გამო. და სხვა ის ექსუ მიკრს ოღონდ და განსაკუთრებულ ესე იგი ყველაზე მეტი მაინც ვინც იზრუნა ფიროსმანის დაბრუნებას ასე ვთქვათ ხო დაბრუნებას არასტორულია ალბათ ფიროსმანის აღმოჩენას მეტყობა მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ფიროსმანი აღმოჩენილი ასე ვთქვათ ქართელებისთვის ეს იყო გოგლანეონზე რომელიც იყო უმცროსი ცისფერ კანცელების ეს ყველა საყვარელი ადამიანები, ყველა ზე უცროსი და რომელდაც გიჟდებოდნენ და მეც გიჟდები ძალიან მიყვარს და არ მესმის ადამიანებს რომ აკრიტიკებენ იმის გამო რომ სტალინსი აქ მაგალითად ლექსები დაწერილი გასაგებია რომ გოლარანიოძე გაწლები ტრაგიკულ მდგომარეობაში ხო ძმაყავ და დახრეტილი და არ მიყვარს ხომეროც ადამიანები ადამიანებისქმედებას საკცელს ამტყუნებთ როცა არ ვიცით ჩვენ როგორ მოიქცეოდით მათ ადგილას ესე როცა სიციოცხის გადარჩენაზეა ლაპარაკი ამ მეფიქრობ რო აა რა ქვია ლექსის გამართლება შეიძლება არ ვიცი შეიძლება საკამათოა მაგრამ იმ ყოველ შემთხვევაში გოგლა ლეონდი ზე იყო ადამიანი აი ეს ჩვენი მოტოხალხი ალბათ გოგლა ლეონდი იყო ადამიანი რომელმაც თელი ცხოვრება მიუძღნა ფიროსმანს 1900 ესე იგი რო შემოვიდნენ ბოლშევიკები და რომ დაიწყო ესე იგი ამ რო მიხდა რომ ვერ იხო კარგად საქმე ასე გააკეთა შედარებით იოსებ გრიშაშვილმა მთელი 30 წელი ლექსი აღარ დაუწერია 21 წელს დაწერა საშინელება რომ ეს არის დამპრობლები არიან და მაგრა კალანცხა ბოლშევიკები და მეერე რომ მიხვდა რომ შეიძლება ამის გამო დაეხრეთა კან პროტოეს ნიშნად ლექსებს არ წერდა და მთელი ესე იგი ცხოვრება მიუძღვა სამეცნიერო მოღვაწეობას და იცით რომ უნიკალური ბიბლიოთეკა გააკეთა და ნუ ანუ ყველა ადამიანი რაღაც რაღაც ფორმით ახერხებდა რაღაცნაირ რაღაც შენარჩუნებას ნუ ასე თვლიდა რომ მნიშვნელოვანი იყო და მეც ასე ვთვლი ხო მე არ ვთვლი რომ კონსტანტინე განსახურვიდა ცუდად მოიქცა რომ დაწერა ბელადი იმიტომ რომ სამაგიროთ თვარის მოწესების ავტორია და მე იმის მომხრევა რომ არ დაეხრეტა გადარჩენილო ოღონდ ისეთი გენიალური ნაწარმოები და ისეთი რომანი შეექმნა როგორც არის თვარის მოწესება ხო გასვით ისე თქვა ამიგა მოგეთ გოგლა ლეონიძემ ძალიან მიყვარს მაგის გამო და გოგლა ლეონიძემ კიდე რატომ მინდოდა იქო შეხვედრულიყავით რომ გოგლა ლეონიძემ თેલી ცხოვრება აგროვებდა არანხოდმის ნახატებს არა ხო მოგონია ესე იგი აგრორივ და ადამიანებს ვისაც რაღაც ურთიერთობა ჰქონდა نيكო ფილოსმანთან. მანქინე შესაძლებელი იყო ვუნებრივია ხო? نيكო ფილოსმანი ან 1918 წელს გარდაიცვალა, 1919 წელს ზუსტად არ ვიცით. ნუ ეს კიდე საკამათო უფრო უფრო მოარული თარიღი არის 1918 წელი. ესე იგი ახალი გარდაცულია და 20 წელებში შესაძლებელი იყო იმედუკნეების იმ ადგილების ნახვა და იმ ადამიანების ნახვა, ვინც ვინც პირადად კონტაქტობდა نيكო ფილოსმანთან. მთელი ცხოვრება ამ აგრორივთან, მთელი ცხოვრება. და აი იქიდან 2 2000 2000 და ორი ქიდან ჩანს ის ადგილის რომელსაც მეც მოესწარი ჩემს ბავშვობაში და უფросებს იმ ახსოვებათ იყო სანაყინე სადაც მეც ვარ ნაკოფი ოღონდ ნაკინის გამოვარ ბავშვობაში ძახდნენ გლასეს და არ ვიცი რა არის ეს გლასი 10 ზიარო ეს სიტყვა მახსოვს მაგრამ მე როდესაც ჩემს თხოვე მეც წამიყვანე და დამალევინეთ ეს გლასე მეCTk ეს მახსოვს მაგრამ რაღაც სითხე იყო თეთრი ოღონდ რა იყო არ ვიცი ბატონო ხო ეხა ვინ დამალევინებს შეიგძა ეტყობა ის ხო ხო იქ მაგ იქ იყო სანაყი აი იქ ესე იგი საბრალო გოგლა ლეონიძემ წარმოიდგინეთ რა რა ის კონდა რა ტრაგიკული ადამიანი იყო არ ვიცი მოპარეს არ ვიცი დაავიც და არავინ არ იცის რა მოხდა ესე იგი დიდი ჩანთით გინახავთ ალბათ ხო galaktia რომელსაც დაქონდა ესეთი ხო გინახავთ დიდი ესეთი ჩანთები იყო ხოლმე იმით დაქონდა ესე იგი ყველა იმ ადამიანის რა ქვია მოგონება ჩვენერა მარტივა თუ დადიოდა და არჩევდა მარტივა თუ თქო ჩვენერებს ანუ ყველა აიძულებ და ვინც იცნობა რომ დაეწერა თუ ვერ წერდა ადამიანი თვითონ იწერდა ესეი კარნახობდნენ და იწერდა ყველა მოგონებას დეტალებში რა ფიროსმანთან დაკავშირებ და არავინ არის ეს რა მოხდა მოპარეს იქ თუ არ ვიცი რა მოხდა მოკლედ ამ ამ ამას გადაყა გოგო ლეონინზე ძალიან მალე გარდაიცვალა შეთაშურს ამ ამბის მერე. იმიტომ გამოაცხადეს, აი ჯილდო გამოაცხადეს, რომ ვინმე თუ იპოვის, იმიტომ. წარმოიდგინე, მთელი ცხოვრება რასაც აგროვებ და მთელი ცხოვრება რასაც მიუძღვნა ის დაკარგა და. ნუ არავინ არის რა მოხდეს, იგი მოიპარეს თუ რა იყო, აი ეგ მოხდეს, ეს ამბავი მოხდა, აი მეტრო რუსთაველის შესასვლელი რომ აი იქვე იყო, ეს დაანახლოს, იქვე. ხო და ბატონო, ხო, რა აქ rato მოუვით, ეხა მე მინდა ეს გითხრა. ხო არ დაგღალეთ ძალიან? დაიღალეთ? ეს აქ რატო მოუედით? აქ რატო მოუედით? ესე იგი, ეს არის ადგილი, ძალიან მიყვარს ეს ადგილი, იმიტომ რომ ეს ადგილი დაკავშირებულია نيكო ფიროსმანის თავარსიყარულთან. აქ აი ამ ადგილას ახლა ვიقفავთ نيكო ფიროსმანა პირველად ნახა მარგარიტა დესევხ პირველად ნახა აქ. და ара მუშტაიჩი. იმიტომ რომ ეს ესე იგი, იმიტომ რომ აფიშები არსებობს, აქ იყო ეს არის ნაცილი იმ დიდი ბაღის, რომელსაც ერქვა ბელვიუ. ელვი უნცით რასაც ნიშნავს კარგი ხედი. ახედან კარგი ხედი იქნება და მაშნე ალბათ ეხლა გასაგებია რომ სვანარი ხედი. ეს იყო დიდი باغ რესტორანი იყო ასეთი ტიპის რამდენიმე რესტორანი არსებობა. აი სადაც ზოოპარკი და სადაც ყალდიდობა მოხდა წეფი, აი აქეთთან აწილი, აი ჩვენ ბავშვობაში რომ ცელაპები იყვენ. იქ იყო ასე باغ რესტორანი, იქ იყო ყველაზე, ესეი ყველაზე დიდრების და თავადაზნაურობის და ესეი არისტოკრატის ეგრეთ წოდებული შეძლებული ხალხის باغ რესტორანი, ერქვა ფანტაზია. იქ გადაღებული ფოტოები თუ ნახეთ ყველას, სუყوانი არი ხალხის, აი სუყوانი არი დააცვიათ, სვარესტონების და სხვა დუქნებში სუყوانი არი ბუნებრივი. და აქ იყო ერთ-ერთი ცნობილი ბაღ რესტორანი, რომელიც ერქვა ბელვიუ და რომელიც ქონდა ღია, რომელიც რუსტაიც ქონდა, შესაძლოა თუ გინახავთ ფოტოებში, ღია ესა გზაფხულობით ეს იყო. როგორც და საფარში იყო უამინდობის პერიოდში და ხრული რესტორანი და ზაფხულში ის იყო ღია. და كونდა თავისი სცენა, ესტრადა, ანუ როგორც მაშინე ეძახდა, და ეს აფიშა შემორჩენილია რომ პირველი კონცერტები كونდა ამ აქტრისა მარგარიტას როგორც თვითონ ეძახდა ფიროსმანი, ხაშოს ნახატებს იშვეთა და არქმევდა თვითონ სახელებს. ეს მეორე პიროვნिती სახელებია სულ რომ მომختارებო გარჩევა. თვითონ ზოგიერთს არქმევდა, მაგრამ ყოველს არა. და აი აქ ნახა, ესე აქ ნახა პირველად. რატო აქ, იქნებ ჯერsetი დიდი ეს პირველად აქ كونდა მას გამოსულა კონცერტი ასე თქვა და მარტო ახარა, მე სხვადასხვა, როგორც ხდება ხოლმე რომ იწევდნენ სხვადასხვა ა ბაღ რესტორნებში, სხვადასხვა სცენებზე, ასე თქვა და მე მუშტაიჩის დადიოდა მის სანახად, მაგრამ პირველი იყო აქ. ანუ პირველად ნახა აქ და სწორად და დაუყოვნებლივ შეუყვარდა რასაკვირველი машинვე და და ისაფში არსებოს, რა ესე იგი რიცხვი თარიღი რო აქ გამო ასეთი მარგარიტ დესევრ ту франку левинჩის ალბათ דו სევყა რა თუ როგორ იქნა ხო როგორ არის ესევყ ხო ესე იგი მასქონდა აქ ანუ მისი სამშოوادგლი იყო ძალიან ახლოს აი აქ როგორს გითხარით ეს დუქანი და მისი საცხობელის მაგ პერიოდში იყო ძალიან ახლოს აი ცხოვოთ ძალიან ახლოს აი ამ დაღმართზე რო ჩახვიდეთ აი ამ ადგილს ერქვა ესე იგი კალიუჩა ბალკა რუსულად ეკლიანი ზოგან წერია ქართულადაც ხო ეკლიანი ხევი და იქ ქონდა რაღაც ნაკირავები და იქ ცხოვრობდნენ. ანუ მასთან ძალიან ახლოს იყო. ყველაფერს რომ თავი და მომდ, ხან ის ვერ დაიძინებდა და მუსიკის ხმა აუცლებდა ესმოდა. არ ვიცი, ამის გამო მოვიდა თუ ხალის ხმა გაიგო თუ რა იყო morgat, არ ვიცი, რა იყო. აქ მოვიდა და პირდაპირ აкна ხა აქტრისმა მარგარი. თორსა, ეს არ არის მისი ერთადერთი სიყვარული. იცით, რომ სამშო პერიოდში ესე იგი როცა ხდებოდა მისი ესე იგი ამ ხატის შექმნა, ბუნებრივია ა ესე იგი არ შეიძლება და რაღაც დოგმატიკა იყო, რაღაც მის პრაქც ხოვებას, რაღაც აქცენტების გაკეთება და ამავდროულად ხო იცით რა ეს ყველაფერი გადიოდა censurats და ამიტომაც მაგალითად ჩვენ არ ვიცით ის რაც იცოდა დადოგუდიაშვილმა რომ მას ყავდა ესე იგი ცხოვრობდა ერთ ხალხთან ერთად რომელიც შემო ბერმარიც და პირველად მოიგსნოთ ეს ამბავი რომ მას ყავდა ხალი რომელიც რასაკვირველია აგრეთვე ალბათ უყوارდა მე დარწმუნებული ვარო რომ უყარდა, იმიტომ რომ ვესტერეთერთათ ფიროსმანი ცხოვრობდა, აუცილებლად შეუყარდებოდა და ვესტერეთერთათ საერთოდ არიც უნდა ის ხალხი უყარდა და ისინიც ცხოვრობდა შეუყარდებოდა და ხო და ერქვა ამ ხალს ერქვა მისი ეთნიური წარმომავლობა არის უცნობი, ალბათ საურავოდო слаური წარმომავლობის იყო, იმიტომ ერქვა მარუსკა, მაგრამ თვითონ არ ეძახდა მარუსკას, როგორც ჩანს ეს მოხდა მარგარიტას მერე. იმიტომ რომ უთხარო ესე ეულებოდა თუმრო მარუსკა რაღაც არ ვიცი მე არ მოწონდა თუ არ ვერ წარმოთქვა და იმასაც ეძახ თან მარგარიტას ეს არის ცნობილი ფაქტი და არქვა იმ ქალსაც მარგარიტა უშენითა და ცხოვრობდა შესაძლოა ხუმრობით გადაუხადას ქორწილის კი მის მომეგობრებმა ფაიტონებმა თუ მეტლემა თუ ასეთი ამბავიც არსებობს ნამდვილად ამბავია ასეთი მოგონებაც არსებობს რომ გადაუხადას ქორწილი ფაიტონში ჩასवस და კარგათაც მოიხიბლინას თელიღამე ესე იგი ორთაჭალის ბაღებში წაიყვანეს ორთაჭალის ბაღებში თუ გვეყოფა დრო ვისაუბრებთ აგრეთო. იმიტომ რომ ფიროსმანი და urtaჭალის ბაღებიც განუყრელი და განუყოფელი. მოკლედ ეს ქალი, ეს გვარი არ ვიცით, ბუნებრივია, ზუსტად არ ვიცით, ამისი წარმომავლობა, მაგრამ ვიცით რომ მრეცხავი იყო. ესე იგი, ერთ-ერთი ერთ-ერთი იმ დუქანში სასა მუშაობდა, შეკვეთა კონდა, ჭურჭელს რეცხ, ჭურჭელს რეცხავდა ეს ქალი და ეტყობა მოეწონა, რა ვიცი, ეტყობა იმასაც მოეწონა. თვითონ ნიკა ნიკო ფიროსმანი როგორც მოჰყვა აド გუზდიაშვილს ეს ამბავი ესა როგორც წანს ორივეს ჰქონდათ ერთმანეთის მიმართ სიმპათია და მოგрет დააცვიდნენ რა ფაქტია რომ დააცვნო სამშუდა პერიოდში ეს ეს იმალებოდა ამაზე არ ყვებოდნენ არ ლაპარაკობდნენ იმიტომ რომ ეს არ ძდებოდა ეხა იმიტომ ხელი არ ქონდა მოწერილი და ჯვარი არ ქონდა დააცერილი და ესე იგი საყვარელი იყო ანუ მრუშობდა და ეხა სამშუდა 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 მრუშობდა ესეც სასაცილო ხო და ესე იგი სამშუდა პერიოდში ესე იგი ანუ ამ ამ ხაჩი ან შექმნეს стереოტიპში ვინმე ვერ ჩაჯდებოდა ფიროსმანი და თავიშე საყვარელი კიდე ზეთ რუსი საყვარელი თუ რა არ ვიცით ახლა რუსი იყო თუ ნუ слаური საવારોდო слаური წარმოადგენს იყო თუმცა მანამდე ესე იგი ეს არ არის ესეც არ არის ისე გამონაკლისი ესე იგი მე კიდე სხვა სიყვარულიც გონდა რომელიც ასევე ჩვენთვის ნაკლებად ცნობილი იყო მაგრამ ამდენი ახლა ძალიან ბევრი მოუვიდოდა ახლა ეს ეს ძალიან ისეთი ისეკნევოდა რა ქვია სამი სიყვარული გა ძალიან ბევრი იყო ხო ხო და ამიტომ ის სიყვარულიც არ ვიცოდით ვიცოდით ხოდეს ლეგენდა აქტრესა მარგარეტა შეზაკო მას ესე იგი აი იმპერიოჩი როცა ეს დუქანი ქონდა ანუ როცა ცოტა ის ცოტა აი ეკონომი მატერიალორთა მოღონიერდა გადაწყვიტა ალბათ მაინც რომ ესე იგი მაინც მისთვის ხო მთავარი იყო ხათო ანუ ეს პროცესი ხო ყველაზე მთავარია ნუ გასაგებია რომ ესე იგი ის საქმე არის ხო ვაჭრობა შეუძლებელი იყო რომ მომგებიანი ყოფილიყო ხო ეთქვა ეს იყო საარსებო მინიმუმი რაც საშოულებას აძლევდა რომ დახურავდა დუქანს მე ხატვის ძრო დარჩენოდა და ეს ადგილი სტრატეგიულად სწორად ხੁੰდა ისე შერჩეული ხო ის აქ რატო იყო სტრატეგიულად სწორი ადგილი იმიტომ აქ ჩამოდიოდა წნეთის გზა ეგრეთ წოდებული წნეთის ქუჩა ახლაც არსებობს იცით ვაკეში აი სადამ გურამიშვილ მარტო იმას დარჩა საქართველო წნეთის გზა და ქუჩა ერეკვა წნეთიდან აი აქამდე ესე აი მელიქიშვილი სწორად ეძახი ეგეთ წნეთის გზის ნაწილი იყო ჭავჭავაძის წნეთის გზის ნაწილი იყო წნეთის ქუჩა აი აქამდე მოდიოდა ასე ჩამოდიოდნენ აა წნეთიდან ანუ იქითა სოფლებიდან მე მაწნე ანუ ძილის პროდუქტივით შემოკੁੰდა. ესე იგი, წაუკისის და იქითა მხარეს იმათ, ესე იგი, ქალაქს მაქფრი, ხოც სავაჭრო ნაწილს აკონტროლებდნენ კინტოები, რომლებიც იყო ფენა, რომელიც ახლა მე დრო არ დაგვჭება, რა ვისაუბროთ, მაგრამ ეს კინტოები იყო, რომლებიც გამყიდველები იყვნენ და ბუნებრივია ბაზარში, იქ ბაზარი სადაც იყო თვარი ბაზარი, ხო თვილის თვარი ბაზარი. იქ უკვე მეორე ხელი, ეგრეთ წოდებული მეორე ხელი გამოდიოდა, ანუ Ростомефის კანონი ხო გითხარით როგორი იყო რომ ესე იგი ზარბაზნის გასროლამდე უფლება არ ქონდათ რო გადამყიდველს გაეყიდა გლექსუნა გაეყიდა 12 საათიდან და ზარბაზანს რო გაისონენ ხო და მერე კი ესენი ხვდებოდნენ აი აქ წმეთიდან ჩამოსულ მემაწვნებს. ამიტომ სტრატეგიულად მაგარი ადგილი იყო. აქა შეიძლება ისყიდი და და ვინც ვერ მოასწრდა თქვა ბაზარში მიშთ დასყიდოს, იცოდნენ რომ აქ დუქანი არსებობდა, სადღაც ახალი რაც ის პროდუქტი იყო წgetElementById ჩამოსული. ამ ეს სტრატეგია მომგებიანია. თუმცა ფიროსმანი ბუნახა წარმოვიდით ასეთი ადამიანი, რომელიც ამ სამყაროში ხო გინახავთ ფიროსმანის ნახატები. ადამიანი, რომელიც ამ სამყაროსქმნის, რა ძნელია მისთვის, რა ქვია, داخლი და ვაჭრობა და ხო ეს არის წარმოუდგენლად შეუთავსებელი ამბავი. ეს წარმოუდგენლად შეუთავსებელი. ამიტომ ა ამიტომ მე გგონია რომ ამ ნუ ცოტა ახლა არაფერს თქმა არ შეიძლება ვუნებრივია ვარაუდებია ჩემი რომ გადაцვიტა რომ ოჯახი შეექნა მოკლედ რა 25 წელი იყო ალბათ შეიძლება მეტიც გადაцვიტა ოჯახი შეექნა და ასე წერილი ნამდვილად არსებობ და ასე წერილი ვერ გაუბედა ვინც მაშინ შეუყვარდა ვინც უყვარდა მაშინ ესე იგი არგარიტამ და ხდებოდა ვერ გაუბედა სიყვარულს ახსნა ვუნებრივია და მიწერა წერილი მიწერა და თხოვა ესე იგი ცოლობა ინტერნეტში წერია რომ ეწერა რომ ეს არის ნამდვილად გულწრფელი თੁਰგლი მისი რომ ესე იგი მაისქალი იყო უფროსი დაახლოებით 10 წლით უფროსი ელისაბედ ელისაბედ რა გვარი იყო სომეხი იყო ხო ელისაბედ აა როგორი დამავიწყდა ე мотоხალხის ბრალია მე მგონი და ამ ქალმო რა თქმა უნდა უარი უთხრა მეტყობა ეს იყო ესე იგი მდილარი ა ვაჭრის შვილი, ესე იგი დედარი, შეძლებული სომხური ოჯახი იყო, ეთნიურად სომხური ოჯახი იყო და რა თქმა უნდა სხვა თბილისში ძალიან ძველი იყო, ეთნიური ფაქტორი აქ არ მუშაობდა, შეიძლება არც რელიგიური, იმიტომ რომ ისინი მონოფიზიტები იყვნენ და ესა პიროსმანი დიოფიზიტი, ეს შეიძლება არ მუშაობდა. ხო ძველი ქალაქი იყო რა, გურჯევი ამბობდა ერთხელ რომ ესა თქვა ყოველ შემთხვევაში ეს საკითხული მაქვს რომ ესა თბილისშიო კოლა თბილისშია მინიმუმ 5 ენა იციო. 19 საუკუნის ბოლოსაც კი არის აქ ნამყოფი. მეレ კიდე ჩამოვიდა ინსტიტუდარს, უკვე დამოუკიდებელი როგორ გავხდი, ماشي, მაგრამ აი მანამდე აქვს ანუ მანამდელი ამბავია და ხო და ასე რომ აქ იმის გამო არ მოხდა რომ ფილოსმანი ქართული, მე მგონია რომ უბრალოდ სოციალურად სხვა და სხვა შეიძლება იმ კაცს ჰქონდა რაღაც სიმპათია, ეხლა შეუძლებელია ხთან ძალიან კარგად იცნობდნენ, იმიტომ რომ მათ ოჯახში ცხოვრობდა და ესე იგი, ამ ერთმა ძალიან კარგად იცნობდნენ. მაგრამ იცით რა არის რომ მე მგონია რომ პრობლემა იყო აი მაინც საზოგადოებრივ ხო ეს აი სხვა რასაც იყო და თორემ თვითონ შეიძლება ძალიანაც მოწონდა ეს نيكო ფიროსმანი. აი როგორ არ მოგეწონებოდა არ ვიცი ხო نيكო ფიროსმანი. ე ინტრო არ არსებობს, აი არ არსებობს არცერთი მოგონება, სადაც სადაც შეიძლება რაღაცა აი რაღაცა უარყოფითი იყოს نيكო ფირო. მიუხედავად იმისა ამ ტრაგიკული ბიოგრაფიისა მიუხედავად ყველაფერს არ არშეძლოს ადამიანური თვისებებით გქონდა მართლა გასაოცარი და ამიტომო არ შედგა არც ეს წვლი არ შედგა ესეც კიდევ ერთი ტკივილი იყო მისთვის და კიდევ ერთი ტრავმა იყო ფიროსმანისთვის და ნუ რა ვიცი ყოველ შემთხვევაში შეიძლება ისეთი არა როგორც მარგარიტა, ანუ შეიძლება შეიძლება ეს ეს ყველაზე დიდი, არ ვიცი ხა ძნელი ამის თქმა რომ რომელი უფრო მეტად უყვარდა ხა შეიძლება რანდოჩემო შეგიყვარდეს და ვერ თქვა რომ რომელი უფრო გიყვარს მაგრამ ნუ არ ვიცი ფაქტია რომ არასდროს რომ არქონდა პასპორტი, ასე ტირამე მოხდა نيكო ფილოსმანის ცხოვრებაში. აიღო პასპორტი. ანუ მაშინ აძლევდნენ პასპორტს მხოლოდ ვაი იმ შემთხვევაში თუ საზოგარეთ მიდიოდი. ისე პასპორტი რათ უნდა რომ არქონდა ადამიანს პასპორტი. ანუ საზოგარეთ გადაწყვიტა, ну წასულიყო და ჩემი ბარაუदित მიდიოდა საფრანგეთში. ეს არ შედგა, ვერ ვერ განახორციელა. მე მგონია რომ მიდიოდა მარგარიტასთან უბრალოდ ვერ წავიდა და ვერ წავიდა, იმიტომ რომ უკვე ის პერიოდია, როცა მარგარიტა რო ნახა უკვე იყო სადღაც 40 წწლის. აი დაახლოებით ზუსტად არა, მაგრამ 40 წწლის. ამასახში უკვე ნელნელა აქვს დაწებული араქეიფი და ის არამეთ აი ალკოჰოლზე დამოკიდებლება. ანუ ნელნელა ის ხდება, ხოც საშნელი საშნები დაავადება, რომელსაც ჩვენ არ ვცნობდით და არ ვაღიარებდით მეგონი ბოლო პერიოდამდე. რო ჩვენ გვგონა რომ ალკოჰოლიზმი სხვაგან არის და ჩვენთან არ არის და უბრალოდ ის იყო კარგახანო სხვაგან იყო ხომ, ის ჩვენთან არ იყო და чвентанაც гачта могიხსნემ და არანაკლებ საშიშნელებო როგორც დამოკიდობა ვიდრე მაგალითად наркомания იმიტომ რომ დამოკიდებული ხარ და ამასთანაც წავიკითხე რომ მაგალითად თურმე პირველ ადგილზე დამოკიდებულების თვალსაზრისით არის ლუდი ხო დაუჯერო ლუდზე უფრო დამოკიდებული ხდება ადამიანი ვიდრე კოკაინზე თურმე და იმაზე რა ქვია ჰეროინზე და ასეთ საშიშნელ ნარკოტიკებზე უფრო მე ხო და ნუ ფაქტია რომ ნიკო ფილოსმაინ ცხორმაში უკვე ეს პერიოდია, ესე იგი მარგაიტას შემდეგ რო ის ნელა ხდება დამოკიდებული და არის არაღვინის ესე იგი ღვინის სმელი რაც უფრო ესე იგი ნაკლებად არისკო იყო, რომ ესე იგი ალკოჰოლიზმის ამბავში. არამედ არყის, რაც იცით რო იცით რო იწევს საშნელ დამოკიდებულებას დროთა განმავლობაში და ყოველ შემთხვევაში ადამიანს მიყავს იმ მდგომარეობამდე, რომ აქედან საფრანგეთთან და ჩასლას უკვე ძალიან ძნელი იყო. თუმცა на другий тай его паспортი აი იმისთვის რომ ენახა მარგარიტა დარწმუნებული ვარ რომ ეს იყო ისეთი სიყვარული როგორც ჩანს რომელიც რომელიც ა რომელიც აი ხო შეიძლება რომელიც რომელიც ვერ გაუძლო ან ნახვის gareში რა ასე გონია და ნუ ვერ ნახა ბუნებრივი მაგრამ თვითონ შეიძლება იცით ეს ისტორია რომ აქტრისა მარგარიტამ ნახა ფიროსმანის ნახატები და ნახა თავისი თავი 1979 წელს ა 1969 წელს ლუვრში ესე იგი მისი ოცნების კალახში სააცუნდო იძახთა ხოლმე რომ იქ რომ მიიყვნეს იმ საზოგადოების შეკრებაზე ესეთი ფრაზა თქვა რომ კიო თქვენ დამпадრით მაგრამ იცით თუ თქვენ რომ მე უკვე პარიჟშიც მიცნობენო ასეთი ფრაზა რაც ну დანიევიჩევის დახმარება დამსახურებაა ბუნებრივია დანიევიჩ მას ხოლმე ამილიას დანიევიჩ ეს კიდე აქ დარჩა მე რა თქვაუნდა დაიჭირეს და ისა დახრიტეს ალბათ რომ დაიჭირეს ნამდვილად მახსოვს და მეორე ილია წავიდა ძმა ესე იგი პოეტი და იმ იმ მისი დამსახურება რომ ხუთი პორტრეტი აქვს პიკასოს შექმნილი ფიროსმანის ხუთი ყოველდღე თუა უჩიშინებდა უჩი აიძულა რომ ენახა ფიროსმანის ნახატებია 1979 წელს ილიას დანევიჩს ასეთი უბედურება დაემართა სანამ მარგარიტას ამბავს გეტყვით ესე იგი კაცი რომელიც რომის წალობითაც თენმო სოფლობო გაიგო ფიროსმანი და აღმოაჩინა ესე იგი არ დააწერინეს უნდა დარო გამოდიოდე კატალოგის საფრანგეთში 1979 ماشي ის ცხოვრობდა არ და არ მიხსნეს უფლება, რომ დაეწერა როგორც საფშთა კავშირიდან გაგცეულს, ანუ როგორც arasasulop შესავალი და უნდა და რომ რაღა ნამდვილად ეკუთვნოდა. და არ მიხსნეს ამის უფლება გაブラსდან ის ლუი араგონი, ვინც მოაწყო ეს პოეტი იყო, რომელიც კომუნისტი იყო და ესე იგი ჩათვალა, რომ არისკო იყო ილიას დანევიჩის მონაწილეობა ამ კატალოგში და და გაប្រას და შეიძლება იყიდა მოსაწოვი დახია დემონსტრაციულად ილიას დანევიჩმა ესეი აღმოჩენმა ფილოსმანის აღმოჩენმა დახია მოსაწოვი აიღო ბილეთი შეიძლება იყიდა ლურში ჩატარდა გამოფენა და მივიდა და ნახა ეს ნახატები რომელს მიסי აღმოჩენილი იყო აი ბუქმნებში რა წარმოიდგენთ 1069 წელი 1916 წელს რო იპოვა ეს ნახატები ნახა ამ რამდენი წელი გაუვიდა 50 ნახევარი საუკუნის მეri გაგიჟებული თუმე დადიოდა სულ წრიული აპაყუპით შემოძიოთ და სხვა შოუს მიაქცეს ასეთი ამბავი მოხდა, მიაქცეს ყურადღება, რომ ვიღაც ხალი დადიოდა ყოველ დღე, ყოველ დღე ასაკოვანი ხალი, და არა ერთი 80 წლის ხალი და დადგებოდა акტრესა მარგარიტასთან, ნახთან და შეიძლება გინახოთ ეს ფოტო მე სახში მაქვს, ხე არ წამოვიღე, იმიტომ რომ ტექნიკურად ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ დგას ეს მარგარიტა, ეს ამ акტრესა ნახთან და ისეთ ગავს, ეს უკვე 80 წლისაა, მაგრამ ძალიან ગავს, აბუდათ მე ამსგავსებთ რა. და მუხდა ისე რომ ეტყობა მიხდნენ რომ ეს ისა ვიღაცა მიხტო რომ ეს გადაიღეს ფოტო ყველაფერი მაგრამ ესე იგი ამ ხელშონელი იყო შალვა ამირანაშვილი და მე მეიგონებდა თურმე ისა ბატონი შალვა ამირანაშვილი რომ ახლა ხო ისა ხალხი რომ ਵეღარ გადაწყდეს რომ აუჩრიებად ესე იგი ამ კალისოს გამო ეკითხათ რაღა და მე გაქრა ეს კალი ნუ აღარც დაელაპარაკენ ვერაფერი ვერ აღარ მოახერხეს აღარ მოუვიდა არავინ არიცოდა საცხორო ანუ არავინ აქტრიცა მარგარეტა როგორ ჩანს მანიცოდა რომ ფიროსმანი იყო ის კაცი რომელიც რომელსაც აი აქ პირდად მოაკითხა და შეიძლება პირველი პანემანის აქ ქონდა. არ ვიცი, სათქونات ეხა ხო ვიცი, ცოტა მაგრამ ფაქტია რომ აქ ნახა და აი ამდენი წლის მერე არ დარჩა ისა, აქტრიცა მარგარიტა არ დარჩა აქ. შესაძლოა ის ლეგენდაც ჩვენ ბავშვობაში რომ გხეროდა ისა რა ქვია, ალამუ გაჩოვა ხო? მილიონი რა ქვია ალიხროს ხო? ისიც არ არის ლეგენდა. ამდენი ამბავია, ამისი აა ესე იგი მოგონებებს არსებობს სხვა შეიძლება ძალიან კაი ის გამოვიდა კიდე ვახტანგ როლუას უნდა და ცხონებული ვახორულოს უნდა და თვითონ ვერ მოესწრო გადასარევე ალბომის შულებმა გამოცეს ავსტრიაში დაბეშტილი ანუ ის კატალოგი 1926 წლის კატალოგისკი გამოიმეორეს და აი ძალიან ბევრი წერილია მაშინ 20 წელებში დაწერილი არც ერთმა ქართულმა ხატוארმა არ დაწერა წერა არც ერთმა აი რო გაგ მონეროი მოგესწრო მონეროვიメშლა მაგრამ რა ვქნა ხოდა მაგრამ ისა არის ესე იგი ისეთი პოლიგრაფიული ხარისი ესეთი ნამდვილი საჩუქარია ესე იგი თქო ჩვენ ასეთი ესე იგი ამან ასეთი გენიოსი ყავს და კარგი albumi ასე თქვა რამდენიჯერ მიფიქრია რომ აი სტუმარი რომ ყოულია უცხო რო ვაჩუქო და აქამდე არ არსებობდა რა არსებობდა ერთი ქართულ რუსული თუ გინახავთ მე თუ არ შედები ბატონო გიამარ საგიშვილმა გააკეთა კარგი მაგრამ აი ესეთი რომელიც ეხა გამოვიდა არის საოცრე მაგრამ ნამდვილად საოცრება კარგი საჩუქარი მოკლედ რა. არც არ მოგერიდებათ, ნებისმიერ ადამიანს საჩუქრებს თელ სოფლებში. იმიტომ. ხო გეკითხებით, ڇემთვის? აი, ყველაზე მარტივია რა, ხე ვეფხისტყაოსნს სანამ ჩვენ გადავთარმინდა, ვინმეც წავაკითხებდა. ძალიან ადვილია, ფხოსს გააგებინო, რა ქუეყინახა, რო აჩვენე ფიროსმანს. ყველაფერი არ დღეს წავით ნათელი. ڇემთვის? აი, ყველაზე ლამაზი, ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე ლაღი, ყველაზე თავისუფალი, ყველაზე ზევდიანი და ყველაზე პოზიტიურები ქართულები არიან ფიროსმანის ნახატებში. იმიტომ, შეიძლება მაგით ანუ ბევრი მიზეზიც გამომარ. ანუ მე ასე მგონია რომ vellazet ჩვენი პოზიტიური ამბავი დაინახა ნიკო ფიროსმან. მოკლედ შემიძლია კიდევ, რა ქვია, ძალიან ბევრ რამაზე ვისაუბრო, მაგრამ მე მინდა, ხო, მადლობა უთხრა კიდევ. ესე იგი, არის ადამიანი, რომელიც ასე თელი ცხოვრობა მიუძღვნა ფიროსმანს, ქალბატონი ნელიკო ბიაშვილი, არის ასეთი ჟურნალისტი, რომელიც იყლევდა, იყლევდა, იყლევდა ესა წtildeობდა, რომ ესე დაედგინა თარიღები და განსაკუთრებით, ხო, შეიძლება ხომერო, ჩვენთვის ახა განსაკუთრებით ძირფასია ადამიანის საფლავ როცა ეს საფლავი არ აგვაქვს ხო იცით არა? სწორა. ბატონო. ხო, ეს ხო დადეს, იმიტომ რომ ხო تاريخი აწერია, ხო არაფერიო, იმის იმედით რომ აღმოაჩინენ საფლავს. თუმცა ხო იცით რომ ჩვენ საფლავი არ ვიცით. ხო და სულ აი, სულ მიმაგესა მიფიქრია რომ მე ასე მგონია რომ იქნება უკეთესიც არის რომ საფლავი ვარო, იმიტომ ნამდვილად უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ ასეთი ხალხი ვართ და ასეთი ქვეყანა რომ ასე მოვეკეცით, იმიტომ რომ ეს არის ძალიან წარე კეთილი და მე მითხრა რომ ასე იყოს, რომ არ ქონდეს იმកაცი საფლავი, რომელიც მოვიდა, ჩუუმად და ისე ჩუუმად გაკრა, მართლა გაკრა, აი კი არ მოკვდა. გაკრა უბრალოდ, ასე იყო. რობერტ პოულდენ ესე იგი ეს არ არის ჩაულებრიო ამბავი, არის რაღაც ისეთ მისტიკასთან დაკავშირებული ადამიანი, რომელიც სადაც არ მივიდოდნენ თურმე ეს დანევიჩებდეს, დავიან როეკითხებოდნენ რომ აი, ხო არ იცნოთ, ხო არ კიო, აი აგერიດგან წუწში. სულ გადაიქციე გიოშეუნებ. ანუ ეს არის ადამიანი რომელიც ჭდება და ხრევა და მისი საფლავი რო გამკრალია, ამაში არაფერი არ არის გასაკვირი ჩემთვის. პირიქით შეიძლება ძალიან დიდი ლოგიკაც იყოს რომ არა გვაქვს ესა ფიროსმანი და როგვარ საფლავები რა რო მაგა დავით აღმაშენებლის საფლავია გრაა, რომ ანდერძი დაიბაროს ეთქა ადამიანს და დაკეტილი აქვს ის შემოსასვლელი. აი რა უცნაური ნomiya რო ესე იგი დავით აღმაშენებელზე დიდი ქართული და წარმატებული ლიდერი ჩვენ ხო არ ყოლია? და ესე იგი იმ კაცის ანდერძი არ შევასრულეთ და თან არჩენი სანდერცები და საფლავა, აი რა უნდა უყოთ, აი არ ვიცი. ხო და ნუ, მაგრამ ეთქობა როგორ ჩანს ადამიანისთვის, აი ეს დეტალები თან ისე დიდი ადამიანის როც არის, ლაპარაკი, როგორც ფიროსმანია, ძალიან ნიშნતોდოვანია მაინც, ხო? და აი სა ხაჩოშ ქალბატონი ნელი კობიაშვილის დასახურება რო ის კაცი წqx გადაღებული, გინახავ თუ არა, არ ვიცი, ვინ ეს ეგი ბოლო, ესე იგი ჩაჩანიძე იყო ასეთი კაცი, ვინც ნამყოფია ესე იგი მე იმის საფლავზე ფი უკვე ასაკოვანი იყო და ნამყოფია მის საფლავს, ანუ რო დაგძალეს ფიროსმანი, ეს ამბავი რო ქალაქში ჩამოვიდა იმ პეტრე პავლეზემ აი იმ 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 ვერსიით. ესე იგი ბატონი გიორგი კაკაბაძის ვერსიით არჩენ მაისურაძე იყო ასეთი, ესე იგი მეჩექმე, ვინც აღმოაჩინა, იმავ ეზოში ცხოვრობდა, აი სადაც ბოლოს ცხოვრობდა ფიროსმანი, ყოფილი მალაკნების ან მოლოკნების ქუჩაში. მალაკნები ძალიან უყوارდა ფიროსმანს გიჟდებოდა. რატო უყურდა, იმიტომ რომ წესერი ხალხი ხო და პატიოსენი ხო, თავისი ტანსაცმელი ჰქონდა, თავისი სამოსი ჰქონდა სპეციფიური და ძალიან პატიოსენი ხალხი, იმიტომ რომ სავსე იყო თბილისი აფერისტებით, მათқуარებით, კინტოებით და ასე შემდეგ. ეს იყო უპატიოსნესი ხალხი. ზirtschaft იყო მეფა იტორა დიდი ცილიਂდრები ეხურათ, ბორანზე მუშაობდნენ. იყო ერთი ბორანი ნიკოლასაც აქვს დახატული. დიღომში იყო ეს ბორანი, იქ იყო რესტორანი დარდანელი, ასე ერქვა იმ რესტორანს და იქ მუშაობდნენ თურმე ლებორნეთეს ის ნიცყავს დახატული. მარტო იყო და მათი კეფი ხო ისე ერიდებოდა სუფრებს ხო იცით აი დუქნებში და იმას ეხა წარმოვიდგენიათ რომ ვიღაც კაცი რო ხატავს და რო დათრევა გვერდზე კართ და ერთი დამილია და სუ მაგის მაგაზი გიშდებ ეგ არ უნდა და მაგის ისა რა ქვია ხო გესმით და ძალიან ბევრ მოგონებებში რომ ასე პრინციპულად არ უერთდებოდა იმიტომ რომ ვერიტანდა ხრეობებს ხო გესმით აი ეს დრამა ზ ვერი აი გიშდებოდა რომ ესე ჩვენი ცხოვრების წესი როგორ განსხვავდება მისი აი დააყურეთ მის ნახატებს რა გიშდები რო აი ამის მიუხედავთ რომ თვითონ ვერ იტანდა ხრეობას. და არა როგორ არ უყונה, მაგრამ ხრეობას ვერ იტანა. ტყულს ვერ იტანა, ტყულს. იმიტომ არ უნდა და ის უფროსს მაგით დაუwertდებოდა, რა აი ტყულს ვერ იტანა. მეც მეჯი გიჟდები უფროსს, მაგრამ ტყულს ვერ ვიტან რა. ხო და როგორ ყავს დახატული საკლუბები ხარ, ყველა რო ერთხარეს, ერთმანეს ოსხედან. ყველა ნახატში, ეს ხალხი ვინ არის? ეს არის ხალხი, რომელსაც აი ზუსტად იმ წამში, აი ფიროსმენ მართლა გენიალური მოვლენა, რომ მარტო ამას ხედავს, აი მარტო პოზიტიურსო ეს თაღი რა თაჭანში რომ უნდა ესე ხო არ ხდებოდა ორი თაჭალის ბაღებში ფოტოგრაფიი გამოეძახათ ან არიყავ ამ საშოლებ და ყველგან თითქმის იყო დუქრებში ვიღაცა ვისაც შეიძლება ნიკალა იყო იდეალური ვარიანტი ხო რო დაехаათ ანუ ფოტოებს გადაღებისას ჩაეხატა ეს მოქეიფი ხალხი მეორე აქ ესე ნახო გინახავ თავადების ქეიფი და ერთ ერთ გვიმბრაძეების ქეიფი გვიმბრაძეები არიან ასეთი ძირთა რატოლებიენ ფუტიეთია სოფელი შექმერია გვიმბრაძეების მე შექმერი მე გონაიმათი რა რა ქვია დაუშვილების ა დაუშვილები ხო ესე იგი არიან არიან ესე იგი გვიმრაძეები და ეტყობა თვილისი არიან ჩამოსული ლამაზი ქოხები აცვიათ ხო გინახავ დააკაკის მძგზობ რაჭალეჭხუბში ხალხს რა ლამაზად აცვიათ სოფლებს გინახავ და ვასილ ლამაზშუკა ის გასაოცარი ამბავი ხო და ესენი ჩამოსულები და შედან და ესეთი რამდენი აქვს დახატული, მაგრამ აი ზუსტად იმ ერთ მომენტში როცა ქართველი კი არ ღრეობს, ხდება ყველაზე ლამაზი, ყველაზე კეთილშობილი და ყველაზე დადებითი. აი ზუსტად ის დახატული, ის ერთი წამი. დანარჩენის მერე ეხეთყო ეს თავდება, მერე ისე იგიგეძლდება. მაგრამ იმას არ ხედავს პიროსმანი. აი გენიალური მოვლენა, იმას ვერ ხედავს. ამიტომ ჩვენთვის აი ყველაზე, იმიტომ ვამბობ რომ ესეი ყველაზე მეტად რა მერაც მიყარ საქართველოს ის და ხატა, ის დაინახა პიროსმანო. ამიტომ არის ჩვენთვის საქართველოს პიროსმანის ქვეყანა. ხო ჯერ მოკლედ ვისიქ თქვა მინდა ეს ხალხი არის ნამდვილად აი მისი ესე იგი ა ესე იგი ამ მისი შექმნილია ეს ხალხი და ეს ქვეყანა და ეს ციკლი მაინც გარდაცვალა მაინც ხო ნერვიები გეშლება რომ აი სულ გონია რომ აქ არის აქ არის და კრება და სულ ფიქრობ რანაირად ვერ დაიმახსოვრეს ან საფლავი ან რანაირად როგორ ვერ მიხტო რომ ასეთი ფასეულობის ასეთი საგანზური ყოს ასეთი ადამიანი და ну знеліє იყო раца. жерשეთი чуді ამები დამეთხო, გავრცელდა რაღაც დაავადებები. ძალიან ბევრი გარდაცვლილი იყო, მაშინ თბილისში, холера გავრცელდა, ეძახდნენ დაავადება იყო ისპანკასი, საშიშელი гриპი იყო, მთელი ევროპა მოწყვიტა და მათ შორის საქართველოს შემოვიდა. მე რა იყო чуді დგომარობა, იმიტომ რომ 1914 წელს როგორც იცი, დაიწყო ეს ომი რა. ესე იგი დიდი ომი, ანუ პირველი მსოფლიო ომი, ხარო და ესე იგი თელი მისი მუშტრები, თელი მისი ესე იგი დუქრები აიგძალა, თავრობამ აგძალა სასმელის გაყიდვა. რატო აგძალა? იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ფრონტის სპירה ქვეყანა და ნუ ქვეყანა არ ვიყავით, ماشي გასაგებია. ორი губерნია ვიყავით, მაგრამ სხვაშويშ რუსები იძახდნენ რომ თბილისი და ქუთაისი გადაውცოთო, იმიტომ რომ აინც შემოვლენ ოსმალეთ და დაწოვენო და მოდი ჩვენ გადაውცოთო, და რაც გასატანია გავიტანოთო. და გაგიჟდნენ ქართოლები, მაგრამ სხვაშويშ სუდირამი აინც მოხდა, გაიტანეს მაგალითად ხელნაწერები, უნიკალური ხელნაწერები, ესე იგი თელი საუკუნის მანძილზე რასაც ვაგრөөდვით. ის ხელნაწერები მოაგროवस რუსებმა და წაიღეს და დაწეს ქილო კავკასიაშიიც ალბათ რო თუ გინახავთ დავით აღმაშენებლის ხელმოწერა ერთ-ერთი განარჩა ვიღაც ებრაელი ყופিলা რო უკითხავს რა წვავთო და რო გაუგვია რა წვავდნენ თურმე მოიპარა ერთი ფრაგმენტი და ამაში შეიძლება ჩაიდო დამალ თურმე და ესე გადაარჩინა დავით აღმაშენებლის ტექსტია ეს ანდერძის გადარჩენის პატარა. დაანჩე ყველფერ დაწეს. ხო და ბატონო ხო ნუ მაინც ეს მოაგერე ხო რა გვინო და ეგ ანდერძი ხო და რა ლოგიკურია ხოდა ესეთი ის კონდათ ესე იგი რო დაიწყო მი და გამოცხადა გამოცხადა ესე იგი სამხედრო წესები კალაქში და აი ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ჯარისკაცი მოგרובდა აქ ძალიან ბევრი რომლებიც თრებოდნენ, ზალადობდნენ, სასმ და რუსები გაგიჟდნენ ხა წარმოვიდგინეთ არმია რო შემოვიდა მე მე იცია თვითონ თვით პირველი ასეთი სცენის ჩემ მეგობარს კონდათ სარდაფი ქვემოთ ქონდა თვითონს ამოცხოროდნენ და სტუმარი ყავდა, ეს რა ქვია? რუსეთიდან. დისკაცი ეუნებოდა ღვინოს, სულ ძალიან გემრიელი ღვინო ქონდა და მანავის წوانه იყო, ძალიან გემრიელი და ეს კაცი ეუნებოდა რომ ესეთიო, ესეთი ეს რა არის, გამონაკლისიო თუ კიდე გაქვითა. კიო ეს მას მე ძალიან უნდა. ქვემოთ მაგ 80 ლიტრო და გიშტებოდა ეს კაცი. 80 ლიტრო რო ქენ, ამ როგორი გძინავთო. ხო და ეს რო ჩამოვიდა ამხელა арმია რო შემოვიდა აქ? რო ნახეს რო აქ არის აყვავებული ქვეყანა. თუ ხნებიც წავშედა რესტონები და ხალხი ქეიფოს და ორთაჭალის გაგიჟდნენ და ნუ ახლა სანამ ფული კონდ და ყიდულობდნენ თუმცა მე რა ხა იარაღი რომ გეკა და ფული არი გაქვს რა უნდა რა უნდა წაართო და ართმევდნენ რა საკვირველია ბوديში უნდა წაართო કે რა და ასე ძავდნენ წაართმევდნენ და ართმევდნენ 아무তো გამოცხოთ და აიგძალა ესე იგი შალი კანონი ყველა ალკოჰოლის ისა ყიდვა აიკრძალა და გას შესაბამისად სას ალკოჰოლი არ იყიდებოდა არქეიოს ახლა აუ ალკოჰოლი თმა მეტროფანდაღის ლიმონელოზე ხوارი კეიფერდნენ და ბუნებრივია დუქნებში წაღარი აღარი იყო ეს ამ ამდენი კლიენტი და ამდენი მიმსწველი და გასაგებია რომ შესაბამისად მე દુქნებსაც აღარ ჭინდებოდა ნიკელალო რომ მიეცა ესე იგი საფასური ამ ნახატებისთვის და ანუ მისი საერთო წაღოს გაქრა გაქრა ურთიერთობა შესაბამისად ეს ხა კაცი ყოველ დღე დადიოდა თურმე დადიოდა ჩამოვიდა ხოლმე დუქნებში სადაც თავი ნახატები იყო და აქედან და უყურებ მეცაც გეტყვით აი ეხლა ვეღარ გავვლითი ქა მოტოხახმა გაგვანადგურა თორე აი სადაც ახლა იაპონური რესტორანია, ბესიკის ქუჩა רוვადის რუსთაველის და იმის ქუჩაში. ხო იცი რა ქვია იაპონური რესტორანს? საკურა არა, საკურა ეგ არის. აღარ მახსოვს, მოკლედ, აი დახავთ რა რონა. მანდ იყო მანდ იყო ციგნების მაღაზია. ეს იყო, ესე იგი პირველი შემთხვევა ფეხები გაგიყინოთ? თქვენ ხტუნაო? აუ მეც მაგრა გამეყინა და ხოდა როგორია რააი იქნებოდა მოტოხა ხოდა მოკლედ კაი აი ცოტა ხანი და დავამთავრო დიდი ბოდიში ძალიან გამიგზეთ მაგრამ რა მაგა ფიროსმანი ეგეთი აი ვერაფერ ჩემი ტუნი ვერერევ ამას რა აი რა ხო ის რო კითხულო ვათვალე უნდა მე რაღაც პერიოდი განა მაგრამ მაინც რო უბრუნდები რო ვერაფერ ვერ წდები და ხოდა მანდ იყო ციგნების მაღაზია იმ ციგნების მაღაზიის ფლობელმა შეიძინა ერთი ნახატი ფიროსმანის რომელზეც თბილისის ხედი იყო და ვიტრინაზე გამოკიდა და დადიოდა თურმე ყოველ დღე უკვე იქ ცხოვრობდა რასაკვირველია ტრის მარცხენა სანაპიროზე ამოვიდიოდა თუმცა დადგებოდა და ნახაცკი არაკვიდებოდა მარტო ხალხს გამოვლენს რა რეაქცია ჰქონდათ ამ თავის ნახან როგორ უნდა ალბათ სააცყალს რომ ერთი სიტყვა შეეწიათ ხო და მოკლედ იმისკავინდოდა რომ ეს გამისი გარდაცვლება კიდე გადაუხვია და ეს გარდაცვლება თავისთავად საინტერესოა მაინც ყველა შემთხვევაში რა გვინდა თუ არ გვინდა ეს ეს დეტალები და ეს უპირეთო აღარ ხონდა ბოლო წლებში აღარ ხონდა ალკოჰოლიზმს საშინებელი რაც მას ჭირდა და შემოსავალი აღარ ხონდა სა და წარმოვიდგეთ რა პიროვნებში აღმოჩნდებოდა ბოლოს რო და ეს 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 ესე იგი ეს კაციც მაისურაძე არჩილ მაისურაძე მაისურაძეს რაჭველიო დიდი მადლობა ხო და ა ხო მაისურაძე მე მგონია ყველაზე გავცლებული გვარი და ესე იგი ამ მაისურაძე აღმოაჩინა შემთხვევით იმ ესე იგი აი ხო გახსოთ იმ გუდიაშულსაც აქვს დახატული რა ესე იგი შემთხვევით ამ ამ ესე იგი არა გudeso da khatuliu oks is is kibe is manande iqo imave kuchozes skvatasholis es ari moloknebis anu malaknebis qo ekha virus mani mere virus mani kuch da arq da aik agmoachina rogorstutio tskas 3 dghia es evtsveo ro anu 3 dghia tsudotavot qlebio da mashinve gaugzavniat turme samatqopochi rogorchans anu 2 versia an mikheli samatqopochi anu esegi arameanshe egratsodebuli arameansi ertikorpusikonda da daancheni zubalashulebis isqo mara ratomgas arameansi kvia im samatqopos da ლოგიკით ახლა იქიდან ხო, რა ქვია? სადგურთან იყო ახლოს, ხო, ხო ის ის კუჩა, რომელიცა იქიდან ლოგიკით კაცი როც უდარ არის და უკვე რატო წაიყვანავ ავლოვარში? უფრო ახლოს სამატყופო იქნებოდა მიხაელის. დღევანდელი რა ქვია დღეს მიხაელი სამატყופოს? აღარ არსეოს ხო ექსა? წმინდა მიხაელი სახელებს რა? აა მიქაელს და სამატყופოა ახლაც? ხო, აი ხო და ლოგიკური აღარ არის? კი, ნო. საstumროს? ოი, ფილოსოფიაში. ხო და მოკლედ, იცი მე ლოგიკით ეს არის, რომ რა თქმა უნდა, კაცი როკდება და ის გზა აუცილებლად გამოივრდება. ხო ის გზა. წაუყوانیათ ამ, ესე იგი, მაშინ არსებობდა სპეციალური, ესე იგი, 4 მეანი ეტლები ყოფილა თურმე, რომ აი უპატრონო გარდაცვლილებს მარხავდნენ სპეციალურად გამოყვეს პეტრე პავლეს სასაფლოუზეთს ადგინი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გარდაცვლილი იყო რა, აი წამოიdevkitე, ქოლერა და ისპანკა, საშიშნელება. ხო და ამეთი წაუყვანიათ, მაგრამ იქო ერთი დღე იწოცა და მეორდღეს გარდაიცვალა. ნუ ჩემი ვარავებით მიხელის სამანტობოში გარდაიცვალა. არ ვიცი ხ შეიძლება ეს ახა ნელიკოვიაშვის და მას უნდა ეკითხოთ რაქვია, ნიორგი კაკაბაძეს და და ესე დაკრძალეს, აი იქ სადაც გამოყოფილი იყო, ამის მოგონებებით, ესე ამის მიხედვით ეს კაცი ვინც მე გადაიღო ნელიკოვიაშვი, მასე იგი ჩაჩანიძე გვარად ახლობლოდნენ და ფიროსმანთან, კარგაციცნობდნენ, მათ სახში მოხდა, შესაძლოა ნიკო ფიროსმანისა და ვაჟა ფშაველას შეხვედრა. შეხვდნენ ერთმანეთს ორჯერ შესაძლოა ერთხელ შეხვდნენ როცა ორივე ცოცხალი იყო და აი ამათ სახში იყო ეს შეხვედრა და რო უთხეს ეს არის ვაჟფშაველა გაგიჟდა თუმე და ესა ნუ ახლა ნახე არ ყავდა ბუნებრივია ვაჟფშაველა და იმან უთხრა თური მე რო უთხეს ესო ესო ხებავისი მिति იყო რა თქუ მე ხებავდა რა ამ მათთან ამ სახლის მეპატრონის ღობეს თუ კედლებს და ვაჟას უთქვა აა რა კაი მღებავები არიან რა კარგად შეუღებდნენ აა რა ესო ხატვარიაო თუ მხატვარი თუ ისა რა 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 გან რო რა უქნაო ამას უთქია ვაჟას უთქი ისა ნიკას უთქნა რომ რა უქნაო მეც ისა მეჭი სწორა იმიტომ ღება კიდევაცო მარტო მხატვრობით თავი როგორ ვირჩინო და შენს რა ამ ხელა პოეტი ხარ და ნახე რეები გაციო თუ დახეული და ისა ხო გინახა და ვაჟას შევუძა ზოგი ფოტო არის ხოთა შევიშო кайჩოხა აცია ქუთაისში ერთი ფოტო кайჩოხა აციო მაგრამ რამდენი ფოტოაი როგორ აციო ვაჟას შევუძა რა ალბათ რამდენი სანამდე იქნებოდა სუშექვცობა სანას აკადემია იქნებოდა სუშექვცობა რომ ეგრე აწესე შენ საუკეთესო პოეტი აი საუკეთესო უსტროს კაცობრიობის და ესე ხო და მოკლედ იმის თქვა ესენ შევხდნენ და მეორეთ ესე იგი ესეც ნამდვილი ამბავია აღწერებსში არის რომ გარდაიცवला ვაჟაბშაველი ესე კაშუეთიდან გამოასვენეს იცით და ესე იგი კაშუეთიდან წაასვენეს იცით რომ დიდუბეში დაგძალეს პირ თავ დასაწყის პიროდა და ესე იგი დიდუბეში გადაასვენეს და ნიკალა იღებდა მონაცვლებს ანუ ეს რა ქვია? კუბო ჩეროსან სასახლეს ਵეძახით. რამაგარია, ესე კუბო მაინც და მაინც ისე არ მოკცმოს, არა, სასახლევითო. რამაგარი ხალხი ვართ, რომ კუბო ხა ცუდად შეგესო, კუბოში ჩაგაძრონ, როგორი ჩასაც დაწოლია და სასახლეში რო ჩაგაძრონ, მაინც ხოტა შეღავათია. ხო და მოკლედ ეს იღო მეორე, ანუ თვითონ თვითონ იღებდა ამ პროცესიაში მონაწილეობას. ხო და აი მაგაზე ვფიქრობ, ესე იგი ეს ნიკო ფიროსმანი რო ჩოდნოდა, აქედან გაჩდა ის, ხო იცით 1911 წელს არის gadağebuli, ესე იგი, უფრო ძველი ფირი ვიდრე რაჭა ბოდიშში, რაჭოლებითან ვიდრე ვასინამაშუკელის აგაკის მოგზაურობა და 1911 წელს დავით სარაჯიშვილის დაგზალვა გადაღებული, იცით ალბათ. ხო და იქ კადრში ჩანს ადამიანი, რომელიც ძალიან გავს ნიკო ფიროსმანს, ძალიან. ხო და ნუ შეიძლება, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში 1915 წელს ესე იგი, რო გწოდნოდა ვინ იყო ნიკო ფიროსმანი, იქ მაინც ან ან თვითონ ვაჟამშშაძე დაგზალო რო გადაიღო, წარმოვიდგინეთ. ან ვაჟამშშაძე რო გწოდნოდა ვინ იყო, არ ვიცი. ვაჟამშშაძე და ჩვენ კი არა, хочет ахროдагძალეს მისი ოჯახის წევრები გაგიჟდნენ რომ ესე იგი ვერ პოულობდნენ რომ რანაირად ასე ასე როგორ ასე დასაფასებელი ყავდათ რომ ქალაქში დაკძალეს როა და არ არ დაუბუნდეს ისე ოჯახში ასევე მოხდა სხვათა შორის نيكოლოს ბარათაშვილის შემთხვევაში ხო იცით ეს ისტორია რომ ეხო ილეწავჯავდეს რო აღმოჩნდეს ხო შეიძლება დაგმოოჩნეს ჩვენ დაუკარგავით نيكოლოს და რო ჩამოვიდნენ მე აქ და რო უთხრეს დები ხო წოცხლები იყო რომ თქვენი ისა ძმა геნიალური პოეტი იყო და დარწმუნებული იყო რომ ეხუმრებოდნენ რას გეუბნებით კაცო? ამას აღშე ხა ჩვენი მასხარე ვა იქნება. არაო გენიალობი ძმაკდა. კაი რა კაცო. ხო და რითი თქვა მე? მოკლედ მოკლედ აი ამის თვითხვიდोली, მისი ესე დააგძალვიდან, ვინც დააგძალвина, ვინც დააგძალვა შეეღებდა მგვდელი ვინც მოიყვანა პეტრე პავლესა. ის ადამიანი მუშაობდა საღებავის მაღაზიაში. ანუ ის პირადად იცნობდა نيكო ფიროსმანს. ეძახდნენ მიხუ მიხუა პაჭუას. ნუ გამკიდველი იყო რომელიც მე მეტლეთ მუშაობდა ამ აი ეს უპატრონო ინცოლები ვისაც გადაყავდა და იმან იცნო نيكო ფიროსმანი. მოიყвана ვძელი, რომ ხატვარია და წესია უგო და ისე დაგზალა. ადგის დაიმახსოვრეს ხვადაადეს და რა მე აღდგომა იყო იმ დღეებში. თუ არ ხვდები მეორე დღეს, თუ თუ ესე იგი სწორად აქვს აღდგომა დღეს ხო და ოღონდ წელი არის დაუზუსტებელი, ესე 1800-იანი, 1000-იანი. რამდენიმე დღე გქონა გამიდა რო მოოყვამას სახში ამ ესე იგი აი იმ სახში სადაც ვაჟას შეხვდა نيكო ფიროსმანი. მერე სხვეიც ესე იგი ვისთან ვისთანაც კონტაქტობდა ასე შემდეგ ესენი წავიდნენ და მისის შესანდო სპეციალურად აიყვანეს ესე იგი აიტანეს პურまりლი როგორც თვითონ ამბობდნენ ხოლმე და ესა პურまりლის სხვეც შეიძლება ინტერმინი არ არის ეს ჩვენ რომანდე პურგვინო ხੁੰდა ასე ტერმინი ხੁੰდა და პურまりლი მერე რუსებს მერე შემოვიდა იმიტომ რომ პურまりლი ჩვენ არ ხੁੰდა პურまりლი ხੁੰდა ხო რუსებს პურგვინო ჩვენას მოკლედ იქ შესანდო bari დაलेस მაგრამ მერე რეკონსტრუქცია მოხდა ამ ადგილის სადაც დაკძალეს نيكო ფიროსმანი და ა ესე იგი და ის ადგილი დაიკარგა. ისე დაიკარგა და ისე შეიცვალა რომ მერე წაიყვანეს ეს კაცი და ვერაფერდ ვერ ამოიცნო. ანუ არ ვიცით სად არის ხა. ჩვენთვის შეუძლებელია. ნუ არ მითხარო, სულ იმასე დავამთავრო რა ქვია, დაგზალვით და გარდაცვალებით, იმიტომ რომ ეს არის მე მე ვფიქრობ რომ ერთი წ хвиო ძალიანეროイ მეშლება, ხო, აი ძალიანეროイ მეშლება რა. სუ ბრასდები, სუ, სუ წენობი მომადგევ. ასე უცნაური სამოქს نيكო ფიროს, ასე გონიერო, ვეს დამნაშავე ვარ რა და არადა იმ ხალხსაც ვერ ვამტყუნებ ვისთან ერთადაც შეخورობდა, ვის თვალწინაც გაიარა ყველა ფერმა და ვერაფერი ვერ მოახერხეს. ამიტომ შეიძლება ამაზეც მიფიქრო შეუძლებელი იყო სხვანაირად მოქცევლა ეს ხა. ეს არის სულელ схამოლენი, ესე იგი ამის მსგავსი არაფერი არ არის რა, აი არაფერი აბსოლუტურად. ამიტომაც ისე მოხდა ყველა როგორც უნდა მომხდარიყო და ძალიან დიდი ბოლშიო, ძალიან გამიგზელდა, ძალიან დიდი მადლობა ყურატღევისთვის და გამეკინამეს ფეხები. ნეტა გウェვლო მართლა რა და араუშო სხვა დროს ვიაროთ ესე იგი შემდეგი ის არ ვიცით როდის გვექნება სოფო საბძანდება სოფო გვეთყვის და ხო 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 გავარკოთ შემდეგ შეხოთ როდის გვექნება და ესე იგი იმდენი ისტორიაა თბილისზე და ისა იმდენი ადამიანია ვის საუბარი არათუ სასურველი არამედ აუცილებელია რომ ეს არ დამთავრდება და იმ რაკვია ვივაროთ ერთად გადასარული ძალიან დიდი მადლობა უღმეסי მადლობა